მოგესალმებით შემოკარგებო. თქვენი მყოფებით ტაროს სამყაროს არხზე. Სანამ საუბარს დავიწყებდეთ ტაროსთან, გამოიწერეთ ტაროს სამყაროს არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეო. დღეს ტაროსთან ვისაუბრებთ თემაზე, რომელიც არის ამოუწურავი და რომელიც აინტერესებს ყოველდღე ჩვენს ქალბატონებს. Მინდა პირველ რიგში მადლობა ვუთხრა ამ ქალბატონებს აქტიურობისთვის და ჩემს მიმართ, უბრალოდ აროს მიმართ დასმული შეკითხვებისთვის. დღესაც ისევე როგორც სხვა დროს ამოვარჩი ასეთი აქტუალური თემა. ეს თემა არის: თუ უყვარხართ ნამდვილად, მაშინ რატომ გექცევათ ასე? ტაროს კარტი გაიშლება სამ ვარიანტად. ამ სამი ვარიანტიდან რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. თუ არც ერთი არ რეზონირდება, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არ არის. Ესე იგი, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: თუ ნამდვილად უყვარხართ, მაშინ რატომ გექცევათ ასე? ანუ მხედველობაში მაქვს, ესე იგი, თქვენს მიმართ მოქცევა, რომელიც შეუსაბამოა შეყვარებული მამაკაცისთვის. ტაროს კარტი გაიშლება სამ ვარიანტად. ტაროს კარტი გაიშლება სამ ვარიანტად. და შესაბამისი სქემის მიხედვით. აქ დავსვავ რამდენიმე შეკითხვას. პირველი: მე მაინტერესებს თქვენი ურთიერთობა. მეორე: ჩაფიქრებული მამაკაცის ფიქრები და ინტერესები თქვენს მიმართ. მესამე: რამდენად არის მის ცხოვრებაში სხვა ქალი. მეოთხე: მესამე პირი, ვინც თქვენს შორის შეიძლება რომ არსებობდეს. მეხუთე: რამდენად ხართ ერთმანეთისთვის ამ სამყაროში შექმნილი. რამდენად ხართ ერთმანეთისთვის ამ სამყაროში ვიტყვენ შექმნილი. მეექვსე: ტაროს რჩევა პირადად თქვენ ამ ურთიერთობისთვის. თქვენი ურთიერთობა ამ მამაკაცთან, თქვენ ეს ურთიერთობა გხდით ბედნიერს, ძალიან კარგად გრძნობთ თავს. თქვენ ამ ურთიერთობიდან შესაძლოა ბავშვსაც ელოდებოდეთ. ეხლა თუ არა, ახლო მომავალში. აბა ჩაფიქრებული მამაკაცის ფიქრები და ინტერესები თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული მამაკაცი თქვენთან ურთიერთობაში ძალიან კმაყოფილია, მშვენივრად გრძნობს თავს. აბა ვნახოთ ჩაფიქრებული მამაკაცის ფიქრები და ინტერესები თქვენს მიმართ. როგორია? რას ფიქრობს ჩაფიქრებული მამაკაცი თქვენზე? აბა ვნახოთ, როგორი ფიქრები აქვს მას თქვენზე? რას ფიქრობს? როგორი ფიქრები აქვს? აბა ვნახოთ. თქვენთან დამოკიდებულებაში ცოტა იცით, როგორი ძალიან პრინციპულია, ძალიან ცოტა მკაცრი და ერთი წამით აქ გამოჩნდა მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. და აბა ფიქრები ვნახოთ. ფიქრები სხვადასხვის ოცნებობს რაღაცებზე თქვენთან ერთად, რაღაცა გეგმებსაც სახავს. და აბა ინტერესი ვნახოთ. ნახოთ, რა ინტერესი აქვს ამ მამაკაცს. ნახოთ. ინტერესი. ესე იგი, აი რაღაცა აქვს ჩაფიქრებული თქვენთან ერთად, აი რაღაცა კარგი საქმე.
Ragați argi bedinieri sacme, da, ițit rari, ai tkveni urtiertoba, argi ai ițit, ai pozitiuria, da de bitia. Esmit, da didi energia devs, ai am argi pozitiuri energia devs, am tkvens urtiertoba și ce mu cargo, ragați mari urtiertoba chance. Apa modit e hlav nahot, ramdinat aris mis schovrebași, schva kali. Apa vnahot, rasa interesua, apa vnahot. Ara ce mo cargo, ara aris mis schovrebași, schva kali. Tkven zalien male, sačuka sac i kamogi gzaunit, da zalien gage hardebat, ai roi tkven isiti siharuli gichant, emoțiebi zalien isiti amaglebuli. Მეოთხე, მესამე პირი, ვინც შეიძლება თქვენს შორის აღმოჩნდეს და ვინც ცდილობს თქვენი ურთიერთობის გაფუჭებას, თუ არსებობს ასეთი პირი, მესამე პირი. იცით რა არის, მესამე პირი არის, მაგრამ ეს პიროვნება პირიქით თქვენ გიწყობთ ხელს. კი არ გიშლით, არამედ გიწყობთ ხელს. Და პირიქით ეს თქვენი ურთიერთობა მოსწონს კიდევაც. Მეხუთე, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის შექმნილი აი ამ სამყაროში. Ღმერთო ჩემო, დიდება უფალს. ესე იგი თავიდან მოყოლებული აი ამ კარტის ჩათვლით. Თქვენი ურთიერთობა არის ღვთისაგან ხელდასმული, როიტყვენ, აი ჰარმონიული, პოზიტიური, აი ყველანაირად ხელშეწყობა აქვს თქვენს ურთიერთობას, სამყაროდანაც, მიწიდანაც, დედამიწიდან ყველა მხრიდან როიტყვიან. Მეექვსე და ტაროს რჩევა. Ტარო რას გირჩევთ თქვენ პირადად აი ამ ურთიერთობაში? Თქვენს ურთიერთობაში იწყება რაღაცა ახალი პერიოდი იწყება. Და მოდით ვნახოთ, აბა ეს ახალი პერიოდი, კი ჩანს აქ ეს ახალი პერიოდი, მაგრამ აბა ვნახოთ ეს ახალი პერიოდი რა არის. Რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში. ბედნიერება, ჩემო კარგო. Ბავშვი, გამრავლება გიჩანთ თქვენ, ანუ ბავშვი ჩანს. Ai ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიხარული და ყველაფერი კარგი. Მინდა გაჩვენოთ აი ესეთი კარტი. Აი ჩემო კარგო, აი ნახეთ. Ცოტა აი ამან შემაშინა, იმიტომ რომ ეს საერთოდ არის რღვევის და რაღაცის დამთავრების, მაგრამ რაღაცა პერიოდი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, გესმით, და იწყება ახალი. Აი ეს ბედნიერება იწყება თქვენს ცხოვრებაში. Ბავშვიც შეგეძინებათ. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, გამრავლება, ჯანმრთელობა და ღვთის მფარველობა. Ეს იყო პირველი ვარიანტი. Და ვისაუბრეთ ჩვენ თემაზე. Თუ ნამდვილად უყვარხართ, მაშინ რატომ გექცევათ ასე? Ну хандахан აქვს ხოლმე თქვენს ჩაფიქრებულ მამაკაცს აი ესეთი რაღაც უცნაურობები, ცოტა ხასიათებით მაინცდამაინც ძალიან ძვირფასი არ ჩანს, მაგრამ ზოგადად ოჯახისთვის ის შესანიშნავი მეუღლე იქნება, ჩემო კარგო. მეორე ვარიანტი. პირველი, თქვენი ურთიერთობა. Მეორე, ჩაფიქრებული მამაკაცის ფიქრები და ინტერესები თქვენს მიმართ. Რამდენად არის მის ცხოვრებაში სხვა ქალი? მეოთხე, მესამე პირი, ვინც თქვენ შორის შეიძლება რომ არსებობდეს? მეხუთე, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის ამ სამყაროში შექმნილი? მეექვსე, ტაროს რჩევა პირადად თქვენ, აი ამ ურთიერთობისთვის. თქვენი ურთიერთობა არის აი ასეთი, მოიაზრება როგორც ერთი ოჯახი პლუს ფინანსური მხარდაჭერა. მეორე, ჩაფიქრებული მამაკაცის ფიქრები და ინტერესები თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული მამაკაცი, იცით, აი ლოდინის რეჟიმშია, იყურება გზისკენ,
Mi-ar vici tkven hart, sadme șor, sasvagar turaris, o sunt hoci is mama cațiari, momulotini regim și is gaskeris, gzas, mteli șemartebit, mteli energit, mteli mizandasa hulobit, mteli interesebit, gaskeris, gzas, savaraudot am cartis mihedvit, tkvens chamoslas eloteba. Tkvens chamoslas, da, iragaz, șelba chamoslas aramagram, tkventan șehvedras eloteba. Misi picre, diah, ramdinat aris mi schorbași schvakali. Ramdinat aris mi schorbași schvakali. Mi schorbași schvakali arar sebobs. Magram, tkven gelodebat am mama kati sahit, da zugadat am urtietubaza, da ga vjerbi, ce mi zlea gitratrom, tkven gelodebat zalien iseti, roitujan, finansurat აწყობილი ცხოვრება, ფინანსურად გამართული ცხოვრება. მეოთხე, მესამე პირი, ვინც თქვენ შორის შეიძლება რომ არსებობდეს. მესამე პირი არის ვიღაცა, ვიღაცა პიროვნება, მამაკაცის სახით, რომელიც აი რო იყვნენ გიმღვრევთ აი ამ ძალიან ისეთ კარგ ჰარმონიულ ურთიერთობას. Თუმცა ეხლა ამჯერად არ ჩანს ეს თქვენი ურთიერთობა, აი ახლო ურთიერთობა არ ჩანს, უფრო შორ-შორ ხართ და ეს მამაკაცი ელოდება თქვენთან შეხვედრას. Და აი ეს დამატებით კიდევ ეს მესამე პიროვნება ძალიან ისე როიტყვიან ცდილობს რომ გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა. Ეს არის მამაკაცი. მეხუთე, რამდენად ხართ ერთმანეთისთვის ამ სამყაროში შექმნილი? Იცით რა არის მთლიანად რო ვთქვა რომ ძალიან სამყაროში ყველაფრით ერთმანეთს რო ვიტყვიან ავსებთ მეთქი ჰარმონიულად არ ასეთი კარტი არ არის ეს ურთიერთობა რაღაც გაჩერებულია იცით გაჩერებულია ეს ურთიერთობა კიდევ არ არის გადაწყვეტილი მოხდება თუ არა თქვენი დაოჯახება ტაროს რჩევა პირადად თქვენ ამ ურთიერთობისთვის Taro sărceva piradat tkven am urtiertobisvis. Taro girșevt tkven rom es mamakatsi khelidan ar gaushvat. Ramdenadats is zalian kargi meugle ikneba ojakhshi. Shelba itkvas ai tkveni ojakhi ikneba zalian iseti harmoniuli, zalian moctsesrigebuli, zalian tsesrikshi. Zalian tsesrige qela doneze. Ai es iqo meore varianti. Didi albatobit tkveni ertat qopna მოხდება უბრალოდ თქვენზეა რაღაცა დამოკიდებული, რაღაცა არ შეგეშალოთ ამ ურთიერთობაში. ეს არის მეორე ვარიანტი, ჩემოკარგებო. Და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ საკითხზე. Თუ ნამდვილად უყვარხართ, მაშინ რატომ გექცევათ ასე? Თუ ნამდვილად უყვარხართ ჩაფიქრებულ მამაკაცს, მაშინ რატომ გექცევათ ასე? Პირველი თქვენი ურთიერთობა, მეორე ჩაფიქრებული მამაკაცის ფიქრები და ინტერესები თქვენს მიმართ, მესამე რამდენად არის მის ცხოვრებაში სხვა ქალი, მეოთხე მესამე პირი, ვინც თქვენ შორის შეიძლება რომ არსებობდეს, მეხუთე რამდენად ხართ თქვენ ერთმანეთისთვის შექმნილი ამ სამყაროში და ტაროს რჩევა, მეექვსე პირადად თქვენ ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. თქვენი ურთიერთობა. პირველი. თქვენი ურთიერთობა. თქვენი ურთიერთობა ეს მამაკაცი თქვენ გვერდით გიდგათ. Როგორც მეგობარი, როგორც აი თქვენი მსმენელი, ძალიან კარგი მსმენელი, გულკეთილი, თქვენს მიმართ აი ძალიან კარგად არის განწყობილი და როიტყვიან ჭირში და ხინში რომ აი მოგისმენთ ყველაფერს და რჩევებსაც მოგცემთ. მეორე, ამ მამაკაცის ფიქრები და ინტერესები. ამ მამაკაცს თქვენ დიდი ხანია იცნობთ და ეხლა ამ ეტაპზე ძალიან კარგი ურთიერთობა გიჩანთ. მაშინაც კარგი ურთიერთობა ჰქონდათ.
მესამე, ესე იგი, რამდენად არის მის ცხოვრებაში სხვა ქალი. Იცით, ეს მამაკაცი არის ცოლიანი. რამდენადაც ის მარტო არ ჩანს, რამდენადაც აქ ჩანს მესამე პირი, ვინც თქვენ შორის შეიძლება რომ არსებობდეს. ეს არის მისი ოჯახი. გამოჩნდა იგი თავის მეუღლესთან ერთად და როიტყვენ ოჯახთან ერთად. Და მეხუთე, რამდენადღაც ერთმანეთისთვის ამ სამყაროში შექმნილი. Იცით, თქვენი ურთიერთობა ძალიან ესეთი ნელა მიმდინარეობს და აქ არ ჩანს, იცით რა არის? კი, როგორ არა, ძალიან კარგად გრძნობთ თავს. შეიძლება ითქვას, რომ მართლაც ერთმანეთისთვის ხართ შექმნილი. კი, ბატონო. Მაგრამ მხოლოდ ურთიერთობს, აი ასეთი ურთიერთობის დონეზე. Და აქ შემიძლია კიდევ განვავრცო როგორი გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. Აბა ვნახოთ თქვენსა და ჩაფიქრებულ მამაკაცს შორის. როგორც გითხარით, ეს მამაკაცი არის დაოჯახებული, ცოლიანი. იცით, არ ექნება გაგრძელება ამ ურთიერთობას, ჩემო კარგო. სავარაუდოდ უჩანს დასასრული. Da, ესე იგი, და ტაროს რჩევა პირადად თქვენ ამ ურთიერთობაში. Აბა ვნახოთ, როგორია ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა პირადად თქვენ ამ ურთიერთობაში არის ასეთი, რომ გამოიჩინოთ დიდი ჭკუა, გონება, დიპლომატია, რომ აი მოახდინოთ აი ამ სიტუაციის, როიტყვენ ამ კაცს უნდა თქვენთან ურთიერთობა, მაგრამ თქვენ უნდა მოახდინოთ მისი ჩაწყნარება. დაწყნარება მისი ვნებების, მისი სურვილების თქვენს მიმართ. იცით, იმიტომ რომ მოდით აბა აქვე შევეკითხები, რამდენად ესე იგი კი ჩანს აქ გაგრძელების დასასრული ჩანს აი ამ კარტით. მაგრამ აი თქვენი დიპლომატიური მიდგომით, აი გამოვარდა ერთი კარტი, თქვენი დიპლომატიური მიდგომით რა შეიძლება შეიცვალოს? Არც არაფერი, ჩემო კარგო, თქვენ ამ ურთიერთობაში ხედავთ მარტოს და სამწუხაროდ გულდაწყვეტილს. მაგრამ ცხოვრება გრძელდება, ხო ესეა? ცხოვრება გრძელდება და თქვენ აუცილებლად გამოგიჩნდებათ სხვა მამაკაცი, რომელსაც არ ეყოლება ოჯახი, ასე ვთქვათ, და დაგითმობთ მთლიანად თავის გულს და სულს თქვენ. Მოდით აბა აქ დავსვავერთ შეკითხვას, იმიტომ რომ მინდა რომ თქვენს გაგიხაროთ გული. აბა ვნახოთ, რას გვეტყვის ტარო, რამდენად ჩანს თქვენ ცხოვრებაში სხვა მამაკაცი. სხვა მამაკაცი ჯერ, ესე იგი, იცით როგორ არის? Არის რაღაც SMS-ების დონეზე მიწერ-მოწერა, შეიძლება იყოს მომავალში რაღაც მესიჯი, მოგივად ინფორმაცია და სწორედ აი ეს დაედება საფუძვლად ახალ ურთიერთობას. მოდით აბა ვნახოთ, რამდენად იქნება აი ეს მესიჯი, აი ეს მიწერ-მოწერა ახალი ურთიერთობის დაწყებისთვის. რამდენად იქნება აი ეს? ხო, რაღაცა დრო დასჭირდება, ჩემო კარგო, აი ეს ურთიერთობა რომ დამთავრდება ერთი, ხო, ეს უცბად არ შემოდის სხვა მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. რაღაცა დრო არის საჭირო, რაც ცოტა უფრო დიდ დროს და სხვანაირ სქემას მოითხოვს. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობდით, ჩვენ ასე ჩვენი სასაუბრო თემა იყო ასეთი: თუ ნამდვილად უყვარხართ, მაშინ რატომ იქცევა ასე? Ხო, აი პრინციპში ეს მამაკაციც იმიტომ იქცევა ასე, როგორც იქცევა, რომ მას სხვა ოჯახი ჰყავს. Კარგი, ჩემო კარგო, ეს იყო მესამე ვარიანტი და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე: თუ ნამდვილად უყვარხართ, მაშინ რატომ იქცევა ასე? გავშალეთ სამი ვარიანტი და კომენტარეთ ვიდეო. აქედან რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენს მიმართებაში, ის ვარიანტი არის თქვენთვის. თუ არც ერთი არ რეზონირდა, მაშინ ეს ვიდეო თქვენთვის არ არის ჩემოკარგებო. მომწერეთ თქვენი შეკითხვები, დავუსვათ ტაროს და ვნახოთ, რას გვიპასუხებს ქვეცნობიერი.
Minda gisurot, ყველა ფერი კარგი, ჯანმრთელობა, ბედნიერება, ურთიერთგაგება პირად ურთიერთობებში, პირად თქვენ საყვარელ მამაკაცთან. Და მინდა გისურვოთ წარმატება და ღვთის მფარველობა თქვენ სახელობლებთან და საყვარელ ადამიანებთან. Მომავალ შეხვედრამდე.